რკინიგზელების გაფიცვა დღე მეორე სახელფასო პოლიტიკისა და სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით რკინიგზის დეპარტამენტთან აქცია გრძელდება. გაფიცულ რკინიგზელებს დღეს სოლიდარობა სტუდენტებმაც გამოუცხადეს. რკინიგზელთა პროფკავშირის ინფორმაციით გაფიცული თანამშრომლების პროტესტი მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე გაგრძელდება. აქციას დღეს კიდევ ერთხელ ეხმაურება საქართველოს რკინიგზის ადმინისტრაცია. მენეჯმენტის წერილობით განცხადებაში წერია, რომ პროფკავშირების ახალი ხელმძღვანელობა არასწორ ინფორმაციას მიზანმიმართულად ავრცელებს აქციის მასშტაბებთან დაკავშირებით. განცხადების მიხედვით, ამ დროისთვის რკინიგზის ქსელში არანაირი შეფერხებები არ არსებობს. რკინიგზის ხელმძღვანელობა მზად არის გაფიცულთა პრობლემების კონსტრუქციულ რეჟიმში მოსაგვარებლად დიალოგი აწარმოოს. შედგა სამხრივი შეხვედრა რკინიგზის გენერალურ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელთან, ბატონ ირაკლი ტიტუინძესთან ერთად. ჩვენ ვახსენეთ ის ყველა დისკრიმინაციის ფაქტი, რაც მიმდინარეობს ამ წუთებში. მათი ერთადერთი პოზიცია იყო შეწყდეს გაფიცვა და ამის შემდეგ დაუჯდებით მოლაპარაკების მაგიდასთან, რაც ჩვენთვის ყოველად მიუღებელია და ველოდებით მათგან სხვა რეაგირებას. ჩვენ ვაპროტესტებს მშრომელთა ექსპლუატაციას, რა მდგომარეობს შემდეგში. ისინი მუშაობენ საკმარისად მეც და უხდიან ძალიან დაბალ ანაზღაურებას. ვაპროტესტებთ გავართ მათ გვერდში. გვინდა რომ შეიცვალოს ეს მიდგომა და ეს პოლიტიკა და მოუწოდებთ სახელმწიფოს რომ იბრძოლოს იმისთვის რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს.